საქართველოში იმუნიზაციის კვირეული მიმდინარეობს. Მიზანი საზოგადოების ცნობიერების ამაღლება. 2022 წლის თემა დიდხანს სიცოცხლე ყველას. გურჯაანის საზოგადოებრივი ჯანდაცვის იმუნიზაციის ექიმის ნონა შანიძის განმარტებით, ამ პერიოდის განმავლობაში მოსახლეობას და დაინტერესებულ პირებს კიდევ ერთხელ შეახსენებენ იმუნიზაციის აქტუალობას და მიაწვდიან შესაბამის ინფორმაციას. საქართველო ევროპის იმუნიზაციის კვირეულში 2007 წლიდან მონაწილეობს. Am დღეების განმავლობაში ჩვენ გაწერილი გვაქვს გეგმა, რომელიც რეგიონთან შეთანხმებულია. Სამედიცინო დაწესებულებებში დასწრება იმუნიზაციის პროცესზე, თქვენ გეცოდინებათ ალბათ, რომ ყოველდღიურად არ არის დაგეგმილი ხოლმე, იმის მიხედვით კალენდრით, იმუნიზაციის კალენდრით, ვის რა დროს უწევს, გასაუბრება ხდება აცრებზე ნეგატიურად განწყობილ მშობლებთან. Ეს ძალიან დიდ შედეგს იძლევა, რადგან ზოგჯერ გაუაზრებლად არ უნდათ რო აცრან ბავშვს, მაგრამ მიზეზი არიციან რეალური. ვაქცინები გვაქვს ყველა, გარდა ამისა გვაქვს ჩვენ სპეციფიკური ვაქცინები, რომელიც გადაცემული გვაქვს ჯეო ჰოსპიტალზე, ისე რომ არანაირი შეფერხება არ იქნება.